საზოგადოებრივი მაუწყებლის საინფორმაციო სამსახურის ყოფილი უფროსი დღეს კიდევ ერთ განცხადებას აკეთებს პოლიტიკურ ზეწოლაზე, საუბრობს და სამეურვეო საბჭოს მოუწოდებს, რომ გაარკვიონ, თუ ვინ ახორციელებს ზეწოლას გიორგი ბარათაშვილზე. ხათუნა ბერძენიშვილი გენერალური დირექტორის გუშინდელ განცხადებასაც გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ ბარათაშვილი ურთიერთ გამომრიცხავ განცხადებებს აკეთებს. ბერძენიშვილი საზოგადოებრივი მაუწყებლის საინფორმაციო სამსახურის უფროსის თანამდებობიდან გუშინ გაათავისუფლეს. მოლის სამეურვეო საბჭომ სასწრაფოდ მოიკითხოს და გაერკვიოს რა პოლიტიკური ზეწოლის ქვეშ იმყოფება მაუწყებლის დირექტორი. ბარათაშვილმა ბრიფინგზე ვერ მოახერხა ფურცლიდან სხვისი დაწერილის საკითხვაც კი და წუთნახევარში სამი ურთიერთ გამომრიცხავი განცხადება გააკეთა. ჯერ თქვა, რომ ის მე მაწინაურებს და თურმე მე ეს ვერ გამიგია, მერე თქვა, რომ მე გადავყავარ სხვა თანამდებობაზე, იმიტომ რომ გაუქმდა საინფორმაციო სამსახურის უფროსის შტატი და შემდეგ ამბობს, რომ ორშაბათიდან საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელის თანამდებობას სხვა შეასრულებს. თუ ეხლა სამეურვეო საბჭო არ დაინტერესდება და სწრაფად არ გაარკვევს აი ამ პოლიტიკური ზეწოლის ფაქტებს, სავარაუდოდ ეს საკადრო ცვლილებები გაგრძელდება და ამას ალბათ 5 ან 7 ჟურნალისტიც კი შეიძლება შეეწიროს მოამბეში. ხათუნა ბერძენიშვილის ამ განცხადებას ჯერჯერობით არ გამოხმაურებია საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური